ევროპის 1 ივნისი აბავშვთა დაცვის დღისთვის ჩვენ სპეციალური რეპორტაჟები მოამზადეთ და მათ გადაცემის მეორე ნაწილში შემოგთავაზებთ. გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლები უფლებადამცველ ორგანიზაციებს მიმართავენ ადგილი აქვს ზეწოლას და დაშინების მცდელობას. ცენტრის ყოფილ თანამშრომლებს უცნობი პირები უკავშირდებიან და კატეგორიული ტონით ითხოვენ სამსახურში მათ დარჩენას წინააღმდეგ შემთხვევაში ოჯახის წევრების დაკავებით იმუქრებიან. პარალელურად ცენტრი სავსეა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ძალოვანებით. მინდელის ქუჩაზე ისინი ლეიტენანტ დეკანოიძის მისვლისთანავე გამოჩდნენ. პოლიციელების სახლში მისვლა, გამოკითხვა, დაშინება, ტელეფონით დარეკვა ამგვარი ფორმით, რომ იცი რა შენ ბიჭები ყავს და მიხედე მათ. ახლა პირადი უსაფრთხოება განათლების სპეციალისტებისათვის მთავარი საზრუნავია, ამიტომაც არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებს არა ინდივიდუალურად, არამედ კოლექტიურად მიმართეს. პრობლემით უკვე დაინტერესდნენ ახალგაზრდა იურისტები. შესაძლებელია შეიცავდეს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს, იმიტომ რომ ზეწოლა მუქ არ ადამიანის ნების თავისუფალ გამოვლინებაზე დაუშვებელია. ეს არის ადამიანის გადაწყვეტილება, მას უნდა იმ სამსახურში მუშაობა თუ არ უნდა. სატელეფონო მუქარის გამო ცენტრის რამდენიმე თანამშრომელმა სამსახურიდან წასვლის შესახებ დაწერილ განცხადებაზე უარი თქვა. საიას ინფორმაციით, გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალმა დირექტორმა საკუთარი პოზიციები შენობაში სამართალდამცველების მიყვანით გაამაგრა. ქავატონი მაიამი მინოშვილი, გუშინ წინ საღამოს დაიბარა გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალმა ხელმძღვანელმა, რათა მას გადაეცა, თვითონ მაიას გადაეცა მისთვის მის ხელთ არსებული ინფორმაცია. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობა სავსე იყო სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების, იყო კონსტიტუციური საფრთხეობა, იყო უშიშროება, თუ რომელი სამსახური, არ ვიცი. დღევანდელ პრესკონფერენციაზე მაია მიმინოშვილსა და დიმიტრი შაშკინ შორის უთანხმოების კიდევ ერთი სავარაუდო მიზეზი გახმაურდა. ცვლილებების პროექტი დებულებაში, რომელიც გულისხმობდა სააპელაციო კომისიის დასკვნის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გადახედვას, და ეს გადახედვა უნდა მომხდარიყო არა ანონიმურობის პრინციპის დაცვით, არა დაშიფრულად, ასე ვთქვათ, არა შტრიხკოდების სისტემით, არამედ სახელებითა და გვარებით. შინაგან საქმეთა სამინისტროში განათლების სპეციალისტების ბრალდებაზე კომენტარს არ აკეთებენ. მუქარისა და დაშინების ფაქტებს გამოიძიებს, უბრალოდ შეკრებს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და მათ გამოსაძიებლად საქართველოს მთავარ პროკურატურას გადაუგზავნის, რაც შეეხება გამოცდების ეროვნული ცენტრიდან წამოსულ თანამშრომლებს. შესაძლოა მათი და მაიამი მინოშვილის გზები კიდევ ერთხელ გადაიკვეთოს, ამჯერად არასამთავრობო ორგანიზაციაში, რომელიც ძირითადად იმუშავებს საგანმანათლებლო კვლევებზე. მე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ მაიამი მინოშვილმა განაცხადა, რომ მას სურვილი აქვს კარიერა გააგრძელოს სწორედ მესამე სექტორში. გამოცდების ეროვნული ცენტრი გარდა გამოცდებისა, თუმცა შეიძლება ფართო საზოგადოებამ ეს არ იცის, კვლევებით იყო დაკავებული, საერთაშორისო კვლევებით. საერთაშორისო კვლევა არის დიაგნოსტიკის კარგი საშუალება, რომელიც პრინციპში განათლების სამინისტრომ, ასე ვთქვათ, აღარ ისურვა, რომ ჩატარებულიყო. ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ არც თუ ისე სახარბიელო შედეგები ქონდა. ერთ-ერთი მკვლევართაგან, რომელზეც თამარ გაგუშიძე საუბრობდა, ეხება მოსწავლეთა საერთაშორისო შეფასებას. პიზას საქართველო 2010 წელს შეუერთდა ეკონომიკური და კულტურული განვითარების რეორგანიზაცია. სწორედ ეს ორგანიზაცია ატარებს მსოფლიოს ათეულობით ქვეყანაში მოსწავლეთა ცოდნის კვლევას. 2011 წლის აპრილში საქართველოში ჩატარებული კვლევის შედეგად საერთაშორისო ექსპერტებმა მსოფლიოს 74 ქვეყანაში სწორედ ყველაზე დაბალი მაჩვენებელი საქართველოში მიიღეს. ამის შესახებ დიმიტრი შაშკინმა განაცხადა, რომ საქართველო აღარ მიიღებს მონაწილეობას მსგავს არცერთ საერთაშორისო კვლევაში, იმდენად რამდენადაც მან უცხოელ ექსპერტებს კვლევის მეთოდოლოგია დაუწუნა. მაშინ, როდესაც მაიამი მინოშვილმა, მაშინ ჯერ კიდევ გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ საქართველოსთვის სასიცოცხლოდ აუცილებელი არის მსგავს საერთაშორისო კვლევებში მონაწილეობა. მადლობა, ეს მახასჭკადუა იყო.